ფოტოგრაფია ის პროფესიაა, რომელიც სამყაროს ახლებური კუთხით გვიჩვენებს და ყოველი განსაკუთრებული წამის დაფიქსირების საშუალებას გვაძლევს. ეს არის თვითგამოხატვისა და ადამიანებთან ურთიერთობის შესაძლებლობა. ამ მხრივ მოდის ფოტოგრაფია უფრო საინტერესო და მრავალფეროვანია. როგორც მივხვდით, ახლა თბილისის ფოტოფესტივალ 2017-ზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც მოდის თემატიკაზეა აგებული. იმაზე არ ვდაობთ, რომ საქართველო მოდის რუქაზე უკვე მოინიშნა და ამის დასამტკიცებლად დევიდ კომა და დემნა გვასალიაც კი გმარა. ფესტივალი 13 სექტემბერს გიბურდენის ნამუშევრებით გაიხსნა. ის მეოცე საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფოტოგრაფი იყო. მან არა მხოლოდ მოდის, არამედ ზოგადად მეოცე საუკუნის მეორე ნახევრის ფოტოგრაფიაზე მოახდინა გავლენა და მომდევნო თაობების დიდი ინსპირაციად იქცა. ხელოვანის ნამუშევრებს ფონად ნიკა მაჩაიძის მუსიკა ამშვენებდა. ანტელი ფოტოფესტივალი, ფესტივალის მერვე გამოშვება არის და გამოირჩევა, თქო უნდა, თემატიკი, წლევანდელი თემა არის მოდა. დღეს არის გახსნა და ლოგიკურია, რომ ხსნით გიბურდენი, ძალიან ცნობილი ფრანგი ფოტოგრაფი, რომელმაც რადიკალურად შეცვალა ფოტოგრაფია და კონკრეტულად ეს მოდის ფოტოგრაფია, მთლიანად შეცვალა კონცეფტი იმისა, თუ რა როგორი უნდა იყოს მოდის ფოტოგრაფია. დღეს არის ამის გახსნა, მუსიკალურად გააფორმებს ნიკა მაჩაიძე. წლევანდელი ფოტოფესტივალი კიდე გამოირჩევა იმით, რომ რეალურად როგორც თემატიკით, ასევე ლოკაციებით არის განსხვავებული. მე პრინციპში პირველად მონაწილეობ, როგორც მუსიკოსი, ანუ დღეს იქნება გიბურდენის სლაიდ შოუ, ასე ვთქვათ, ანუ ფოტოების ჩვენება, რომლისთვისაც გავაკეთე მუსიკა. უკანასკნელი წლების განმავლობაში საერთაშორისო პრესამ თბილისი აღმოსავლეთ ევროპის მოდის ახალ მიმართულებად აღიარა. თანამედროვეობაში მოდის ინდუსტრიის განვითარება ფოტოგრაფიის გარაშე წარმოუდგენელია. თბილისის ფოტოფესტივალის პროგრამის ორი ცენტრალური ღონისძიება 2017 წელს 20 და 21 საუკუნის მოდის ფოტოგრაფების მრავალფეროვან ნამუშევრებს გვიჩვენებს. საინტერესო ფესტივალია. ეს ჩვენი პირველი ერთობლივი პროექტია, რომელიც ძალიან კარგი გამოვიდა. ძალიან მოუხდა ერთმანეთს სლაიდშოუ და მუსიკა. ნამდვილად კარგი კომპოზიციაა. ყავს არაჩვეულებრივი სტუმარი ჰოლანდიიდან ვივიენ სასენი, რომელიც დღეს ერთ-ერთი მოწინავე ფოტოგრაფია ამ სფეროში და მისი თქვენ შეგიძლიათ ლიტერატურის მუზეუმში მიხვიდეთ და ნახოთ, ერთი კვირის განმავლობაში იქნება ეს გამოფენა. აგრეთვე ლოლიტაში და ფაბრიკაში გამართება 16-ში ფოტოგრაფიის ღამე, რომელიც იქნება 8 ეკრანი იქნება დაინსტალირებული სხვადასხვა ადგილებში, ოღონდ ფაბრიკის ტერიტორიაზე, სახურავზე, ლობიში, ეზოში, სადაც მაყურებელი შეძლებს იხილოს 300 მეტი ფოტოგრაფის ნამუშევარს სხვადასხვა ქვეყნებიდან. ფესტივალის ფარგლებში გამართება ფოტოციგნის საერთაშორისო ბაზრობა, რომელიც 15 სექტემბერს გაიხსნება და 17 სექტემბრამდე გასტანს. ფესტივალი პუბლიკას ექსკლუზიური ფოტოციგნების სელექციას შესთავაზებს. 19 სექტემბერს კი გამოფენა დამთვალიერებელ სტენლი გრინისადმი მიძღვნილი საღამოთი დაემშვიდობება, რომელსაც სლაიდ შოუს სახით წარმოგვიდგენენ.